снимает. Зипасо мეგობრებო, მაქვს ექსტრემალური გადაღებები, რადგან ცხოვრებაში პირველად ვმართავ ტრაქტორს. ვარც ახეთში ვიღებთ რთველს და მე დამევალა ტრაქტორის მართვა. მივიყვან დანიშნულების წერტილამდე. ვცდილობ რომ ვატარო ნელა, რადგან ჩემთვის ჯერჯერობით აუთვისებელი ტრანსპორტია. მაქვს უკან პატარა ლაფეტი და დავიწყებთ ყურძნის კრეფას მეგობრებთან ერთად. ასე რომ ძალიან საინტერესო და ექსტრემალური დღე არის. აი ახლა გავაჩერებ უკვე ამ ჩემ ზვირფას ტრაქტორს. პრინციპში რთული არ არის. ავარია უცებ დაუჭირო მუღამი. ახლა შევალ ესე და მოვაბრუნებ. შემიძლია გავაჩერო. ან ესე მივალ ბოლომდე. მოკლედ პრაქტიკა სჭირდება ამ ყველაფერს. ნახეთ რა სილამაზეა გარშემო. მე ხომ მივიყვან ცოტა აუჩქარე. ფიჩა მიიღებს და ალბათ ვანახებს კადრებს მე ტრაქტორის საჭესთან.